Gamarjabat, Gamarjabat, Hassiris Girga de Schulze, Igurgosadua Krim. Und da dress Gadout with a Romok, I diverti video, Gamekatabina, Sahelad, Rugor Kilvachmon, Sahalis Pirobevshe. Masha se, do it's hot. Modi Hachamotol, Turari Sajir Wamsak Mistuis. Survili, Computeri, Mikroponi. Ინტერნეტი, პროგრამები, უცხოენების ცოდნა, მონდომება, ამ საქმის კეთების სურვილი, ჩუმი ადგილი და განწყობა. მაშას ადამიან, ეს ის ყველაფერი არის, რაც დაგჭირდებათ იმისთვის, რომ გაახმოვანოთ და ნუ ზოგადად ამ საქმე დაკავდეთ. ახლა მოდით მიუყვეთ თითოეულს და გავშიფროთ რა რა არის რა მოკლედ. Სურვილი, მოკლედ, რა საკვირველია ეს თვალსაჩინოა, რომ თუ სურვილი არ აქვს ამ საქმეს არ გააკეთებ, ანუ ვერ გააკეთებ ისე, როგორც შენ გინდა. Ასე რომ, თუ სურვილი არ გაქვთ იმის, რომ ამ საქმის დიდი ხანი მიყვეთ, მაშინ ერთჯერადად გახმოვანებასაც აზრი არ აქვს. Შემდეგ მოდის კომპიუტერი. Რატო კომპიუტერი და სიტყვაზე რატო არა ტელეფონი? Ანუ ვიცი ადამიანები, რომლებიც ახმოვანებენ ტელეფონით, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ კომპიუტერთან მუშაობა უფრო კომფორტული არის ვიდრე ტელეფონთან. ასევე დაგვჭირდება ჩვენ ნორმალური მონაცემების კომპიუტერი იმისათვის, რომ თუნდაც ხმა ჩავიწეროთ და თუნდაც რომ შემდეგ დავამონტაჟოთ. ასე რომ ჩემი აზრით, თუ კომპიუტერი არ გაქვს, პირდაპირ აზრი არ აქვს გახმოვანების დაწყებას, თან მითუმეტეს მაშინ, როდესაც შენ რაღაცა მასშტაბებზე გაქვს გათვლა. ასე რომ ახლა შემდეგ ვარიანტზე გადავიდეთ. და ეს არის მიკროფონი. ანუ ნივთი, რომლის გარეშეც გახმოვანება პირდაპირ წარმოუდგენელია. არსებობს სამი ტიპის მიკროფონები. Ну, პირველი რაც შეიძლება გამოვიყენოთ, ეს არის სამნახევარი ჯეკის მიკროფონი. Ანუ ასეთ მიკროფონებს ავაერთებთ პირდაპირ კომპიუტერზე, ეგრეთ წოდებული ნაუშნიკის შესაერთებლით და კომპიუტერში ჩაშენებული აუდიო სისტემის დახმარებით ჩვენ ვიწერთ ხმას. Შემდეგ მოდის USB მიკროფონები. და ახლა ეს მიკროფონები როგორ მუშაობს აგიხსნით. ესე იგი, თვითონ მიკროფონში აქვს ჩაშენებული თავისი აუდიო ინტერფეისი, რომელიც შემავალ ხმას ფილტრავს და USB-ს დახმარებით გადასცემს კომპიუტერს, ანუ კომპიუტერში შეერთებთ ამას ჩვეულებრივად USB-ით. პირდაპირ გაახმოვანოთ, არანაირი ცალკე აუდიო ინტერფეისი არ დაგჭირდებათ, რომ კომპიუტერშიც იყოს ჩაშენებული. Და შემდეგ მოდის პროფესიონალური მიკროფონები, ამ შემთხვევაში ისეთი, როგორიც მე მაქვს, Audio Technica's AT2020 და პლუს ამას აუდიო ინტერფეისი. Და ახლა გეტყვით რა როგორ მუშაობს. ანუ პირველ რიგში აუდიო ინტერფეისს ვაერთებთ USB კაბელით კომპიუტერში, შემდეგ ამ აუდიო ინტერფეისზე ვაერთებთ 5.0 ჯეკიანი კაბელით მიკროფონს. Და ახლა მიკროფონში შემავალი ხმა იფილტრება პირველ რიგში აუდიო ინტერფეისით და უკვე დაფილტრულ ხმას გადასცემს აუდიო ინტერფეისი თვითონ კომპიუტერს. ასე ვიღებთ ჩვენ უფრო ხარისხიან ხმას, ვიდრე წინა მორბედი ორი მიკროფონით. მაგრამ შეხოთაშორის USB-იანი მიკროფონების არსებობს ესეთი მოდელები, რომელიც არ ჩამოუვარდება, ანუ ასეთი ტიპის მიკროფონებს. ოღონდ ალბათ ვიტყოდი მაინც, რომ უფრო გახმოვანებისთვის შეიძლება რომ გამოიყენოთ. რაც შეეხება ამათ შეძენას, საქართველოში უკვე შემოდის მრავლად, თუნდაც USB მიკროფონები, თუნდაც აი ეს ცალკე აუდიო ინტერფეისის მქონე მიკროფონები, ნუ 3.0 ჯეკიანი მიკროფონები ყრია, ისედაც ყველგან სადაც გინდა მიხვიდეთ ელემენტარული Skype-ის მიკროფონი რო უთხრათ, მაინც ყველგან იშოვით. მაგრამ მაინც გირჩევთ, რომ მინიმუმ დაიწყოთ USB მიკროფონებით. შეგვიძლია თამამად გავაგრძელოთ უკვე ინტერნეტის თემა. ინტერნეტი საჭიროა უბრალოდ იმისთვის, რომ წვდომა ქონდეთ ანიმეებზე, რომელიც თქვენ უნდა გაახმოვანოთ, ჩამოტვირთოთ, შემდეგ როცა იმუშავებთ, ატვირთოთ. Ну ეს ელემენტარული არის. კიდევ რაც შეეხება თვითონ საიტებს, სადაც შეგიძლიათ რომ ატვირთოთ, ну იდეაში ძალიან ბევრი საინტერესო საიტი არის, მაგრამ რეკომენდაციას My Video.gis გაუწევ, მაინც საქართველოს ტერიტორიაზე თუ გინდათ რომ იმუშაოთ, ყველაზე ჩქარი მაინც ალბათ My Video არის. YouTube-ზე საერთოდ არ გირჩევთ რომ ატვირთოთ, იმიტომ რომ
ну, ავტორიზაციის გამო ელემენტარულად კოპირაიტს დაგადებენ და მე მეყოლად კარგად და კიდევ ნუ არის მრავალი საიტები ოდნო კლასნიკსაც კარგი პლეიერი აქვს, Mail.ru-საც კარგი პლეიერი აქვს, Cibnet-ი და ავი ასე შემდეგ რა, Vega Contact-საც კარგი, მაგრამ Vega Contact-ზე დაიწყეს უკვე ანიმების დაბლოკა და მე ძალიან ბევრი დამიბლოკეს, მაგრამ მაინც მოდით My Video-ზე შევჯერდეთ და თუ რაღაც არის, მანდ ატვირთეთ ხო. Да, გადავედით ახლა ჩვენ პროგრამებზე. Ძალიან ბევრი პროგრამა შეიძლება დაგჭირდეთ მუშაობის დროს. Sony Vegas გირჩევთ პირადად მე, იმიტომ რომ Sony Vegas-შივე შეგიძლიათ გახმოვანოთ, დაამონტაჟოთ, დაარენდეროთ და სხვათა შორის ძალიან კარგი ხარისხში შეგიძლიათ ეს ყველაფერი გააკეთოთ. Თუ დაინტერესდებით Sony Vegas-ში როგორ უნდა იმუშაოთ, აქვე პატარა ლინკებს ჩაგიგდებთ, გადახვალთ. ანუ ჩემი წინა ორ ვიდეოს იხელავთ, ანუ იქ კონკრეტულად Sony Vegas-ზე ვმუშაობ და უფრო გაეცნობით. სხვა პროგრამებით Filmora თითაც მუშაობენ სხვათა შორის, ვიცი, ну Premiere-ით ეს ყველაზე ცნობილი არის. მე დღეს რაღაცამ დამიწერა, რომ After Effects-ზე რატო არ მუშაობო და After Effects-ი Twins ვისაც გაგიგონია და არ იცით უბრალოდ გეტყვით, რომ ეს უფრო ერთჯერადი კადრების სამონტაჟო პროგრამა არის. კიდევ ხმის ჩაწერისთვის Audio City და რაღაცებს, ну, რა ვიცი. ეს უკვე თქვენი შეხედულება უნდა იყოს, როგორ გინდათ რომ იმუშაოთ და როგორ გინდათ იწვალოთ, ასე რომ ვთქვათ. ასევე субტიტრების პროგრამები არსებობს, ანუ და აღარ მახსოვს რომ Adobe-ს აქვს ეგ Audio-ს პროგრამა, რომელსაც შეგიძლიათ რომ субტიტრები ჩააგდოთ და ისე გაახმოვნოთ ანიმეები. მაგრამ ვისთვის როგორ ეს უკვე თვითონ თქვენ თვითონ და მოერგოთ და არ დაიზაროთ პროგრამების შესწავლა, ეცადეთ რომ ისწავლოთ პირველ რიგში ფუნქციები, ანუ თითოეულ პროგრამას რისი ფუნქცია გააჩნია, რა შეუძლია და რამდენად შეასრულებს თქვენს იდეებს და დავალებებს. ახლა გადავიდეთ ერთ-ერთ მთავარ თემაზე და ეს არის უცხო ენების ცოდნა. ძირითადად ინგლისური და რუსული დაგჭირდებათ. Ну, ту японური იცით, რა ვიცი, მაშინ თქვენთვის პრობლემები საერთოდ არ იქნება. მაგრამ მაინც რეკომენდაციას გაუწევ რუსულ ენას და რატო იცით? ჩემი აზრით, ფანდაბების მიხედვით ყველაზე მეტი ანიმე არის გახმოვანებული რუსულ ენაზე. და რა შეეხება ინგლისურს, ეგენი ძირითადად ხოლმე დუბლირებას უკეთებენ. ანუ იაპონური გახმოვანება არის მის ხოლმე და ისმის ჩვეულებრივად ინგლისური და ყველანაირ ემოციას აკეთებენ ხოლმე ინგლისურად. რა თქმა უნდა, ეს ასიამოვნო მოსასმენია, მაგრამ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რომელ ენას აირჩევთ. მინდა გითხრათ ისიც, რომ თუ უცხო ენები არიცით, მაშინ პირდაპირ მნიშვნელობით ძალიან გაგიჭირდებათ გახმოვანება. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ამ საქმეს გინდათ, რომ თქვენ თვითონ გაყვეთ. მესმის ახლა ბევრს წარმოგიდგენიათ, რომ გახმოვანება ეს არის, რომ მიხვალ სპეციალურ სტუდიაში, დაждები მოგცემენ ტექსტს, წაიკითხავ და ეს არის გახმოვანება, მაგრამ არა. დღეს ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ფანდაბერები, ანუ ეს აბსოლუტურად ჩვენ ცოდნაზე არის დამოკიდებული, ამდენად კარგად ვიცით უცხო ენა, იმდენად ხარისხიან თარგმანს გთავაზობთ. არის ხშირად ბევრი შეცდომები, ვინაიდან და რადგანაც ორიგინალიდან ეჭვი მაქვს, რომ საერთოდ ვინმე თარგმნიდეს იაპონურიდან, რა, ანუ და ანუ ჩინურ ანიმეს, რა თქმა უნდა, ჩინურზე. მაგრამ ну максималურს ვაკეთებთ იმ ხრივ, რომ რუსულიდან კარგად გადმოთარგმნოთ, მაგრამ აი პირადად მე მხვდება ხოლმე რუსულ გახმოვანებაში მაინც ჟარგონები და ვცდილობ ხოლმე, რომ ეს ჟარგონები რაღაც ქართული სახით დაგანახოთ ხოლმე რა, ანუ ან შეიძლება შესატყვისი მოიფქრო, ან ანალოგიან შეიძლება ხან ისეთი ჟარგონი იყოს, რომ რაც მართლა კარგად ქართულადაც ითარგმნება და აზრიანათაც. და ბოლოსკენ მაინც იმას ვიტყვი, რომ მაინც აუცილებელი იქნება უცხოენების ცოდნა, თუ არა და მაშინ მოგიწევთ რომ დაიქირავთ ან სთხოვთ ვისმეს, გაგიმზადოთ თარგმანი. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ პუნქტზე და ეს არის მონდომება. ო, აი მონდომება ნამდვილად გჭირდებათ, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც დაიწყებენ კარგი მონდომებით გახმოვანებას, მიულნენ რაღაცა სერიის რაოდენობაზე და მერე წვეტენ. წვეტენ, იმიტომ რომ მონდომება დაკარგეს. ანუ აღარ აძლევს ის გახმოვანება ხალის, ან შეიძლება ის მონდომება დაუკარგოს თვითონ მაყურებელმა თავისი კრიტიკით. და ну ძალიან ბევრი საშუალება არსებობს იმისი, რომ მონდომება მოიპოვოთ და მონდომება დაკარგოთ. პირადად მე
მონდომებული ვარ იმ ხრივ, რომ აი ყოველ დღე მინდა რომ ვაკეთო. და აი აღარ ფიქრობ ხოლმე სიტყვაზე, რატომ მინდა ვაკეთო, იმიტომ რომ ეს მიზანი უკვე დასახული მაქვს და ეს მიზანი იმდენად დიდ მონდომებას მაძლევს, რომ ყოველ დღე შემიძლია აუდგე და გავახმოვანო. ნუ ყოველ შემთხვევაში თუ დაღლილი არ ვარ და ასე შემდეგ სამუშაოდან გამომდინარე. მაგრამ არ დაგავიწყოთ. მონდომება თუ არა გაქვთ, ძალიან, ძალიან გაგიჭირდებათ ანიმების გახმოვანება და ზოგადად ნებისმიერი საქმის კეთება. საქმის კეთების სურვილი. ო, აი აქ ცოტა უკვე დაძაბულობა შეიძლება შემოვიტანოთ და პირდაპირ ვთქვათ. ბევრს ეზარება რომ საქმე აკეთოს. და ეს ფაქტია. ვისაც არ გვეზარება ხოლმე, ვიცით რა უნდა ვაკეთოთ, ისე რომ უსიტყვოდ მივადგები, მოუძებნი, ჩამოვტვირთ და გავამზადებ, დავჯდები, გავახმოვანებ. ბევრისთვის ეს როგორ ითხრათ, ძნელი არის რა. და რატო შეიძლება იყოს ეს ძნელი და საქმის კეთების სურვილი გაკარგებოდეს? როდესაც ვიგებთ თუ რა არის საჭირო იმისთვის რომ გავახმოვანოთ, ხო? ანუ მინიმუმ და დავშოთ ტექნიკური მხარეები, ყველაფერი მოაგვარეთ, ეხლა გვჭირდება რა? მოძებნოთ ანიმე, ანუ იაპონური ვერსია მინიმუმ, მერე სუბტიტრები გავაკეთოთ, ან თუნდაც გახმოვანებული ვერსია მოძებნოთ. დავუშვით პროგრამაში, გავამზადოთ ხმის ჩანაწერის პაპკა და დავიწყოთ გახმოვანება. გახმოვანების დრო შეიძლება გაგვეწლოს, ეს შეიძლება მინიმუმ, რავი, 1 საათიდან 2-3 დღემდე. და იცით, ამ ხელა მასშტაბებს რომ ხდება ადამიანი, რომელსაც უნდა რომ გახმოვანება დაიწყოს, პირდაპირ მნიშვნელობით ეკარგება საქმის კეთების სურვილი. ასე რომ საკუთარ თავს შეზახეთ და ყველაფერი გააკეთეთ აკურატულად, დაკვირვებით, აუღელვებლად. ვიცი, შეიძლება ეს გეზარებათ, მაგრამ მაინც დაეცადეთ, რომ არ დაკარგოთ საქმის კეთების სურვილი. შემდეგი პუნქტი გვაქვს: ჩუმი ადგილი. ადგილი, სადაც მაქსიმალურად არ შემოვა გარე ხმა და მაქსიმალურად არ გავა შენი ოთახიდან შენი ხმა. ნუ რაც არ უნდა, კარგი მიკროფონი კონდეს და კარგი აუდიო ინტერფეისი, მაინც სასურველი არის, რომ ჩუმ ადგილზე იმუშაოთ. იდეაში ყველაზე ხელსაყრელი ოთახი არის ისეთი ოთახი, რომელსაც კარ-ფანჯარა აქვს, მეტალ პლასმასის, ნუ მინიმუმ ფანჯარები მაინც. ახლა მე არ გეუბნებით, რომ წადით და ფანჯრები ჩასვით მეთქი, იმიტომ რომ მე მიწევდა ისეთ ოთახში მუშაობა, სადაც იყო აბსოლუტურად ძველი ტიპის ფანჯარა და კარები. იცით როგორი? აი, საბჭოთა კავშირში რო იყო რა, ჩვეულებრივად აიღეს ხე, მიადეს შუშა და ლურსმნებით რო დაამაგრეს. და სასაცილო აქ ის იყო, რომ გახმოვანების დროს ადიილებს ვაფარებდი ამ ადგილს, ამ დამატებით კიდე ლურსმნები მივარჭე ჩარჩოებზე და რო მთლიანად დაეფარებინა. და ეს იყო ზაფხულის პერიოდი, როდესაც დორორს ვახმოვანებდი და ვანპანჩმენს, და აი სახლში რომ მოვიდოდი ხოლმე და ამ სიცხეში რომ მიწევდა ხოლმე ჯდომა, აი ეს იყო ძნელი. მაგრამ მაინც არ დამკარგვია საქმის კეთების სურვილი და მაინც უჯექი და ვაკეთებდი. ასე რომ ჩუმი ადგილი მნიშვნელოვანია. ახლა კი მივედით უკანასკნელ პუნქტამდე. ეს არის განწყობა. რა განწყობითაც გაახმოვანებთ ანიმეს, ის განწყობა იქნება შესამჩნევი შემდგომ მასალის ნახვისას. პირადად მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ კარგ ხასიათზე როცა ვარ, მაშინ გავახმოვანო, იმიტომ რომ მეც გრძნობ ხოლმე უკვე საკუთარ გახმოვანებულს, როდესაც სიტყვაზე არასასურველ განწყობაზე ვარ და ვახმოვანებ, თუნდაც სევდიანი, თუნდაც დაღლილი და ასე შემდეგ. ასე რომ ვერიდები ყველანაირად, რომ ასე დროს მე არ ვიმუშაო, იმიტომ რომ პირადად ჩემი თავის მოთხოვნა არის ასეთი, რომ კონკრეტულად მოვიყო კარგა განწყობაზე იმისთვის, რომ ჩემი ნამუშევარი იყოს ხარისხიანი. ახლა თან მოგეხსენებათ, რომ მე ძირითადად ვმუშაობ კომედიაზე და ეჩიზე და ასეთი ჟანრის გახმოვანება ცუდი განწყობით, აი წარმოუდგენელია. ასე რომ ეცადეთ, რომ ყოველთვის კარგ განწყობაზე იმუშაოთ და ამას შეამჩნეს ყოველთვის მაყურებელი. და თუ ყოველივე ეს გაგაჩნიათ, მაშინ შეგეძლიათ, რომ დაიწყოთ მუშაობა. ყოველ შემთხვევაში, ყველაფერი რაც ვიცი, ანუ საიტები, თუნდაც საიდან უნდა გადმოიწეროთ პროგრამები, ანიმეები და რაღაცები, მაგ ყველაფერს აღწერაში დავწერ და ყოველ შემთხვევაში მაინც ჩაიხედეთ. ახლა კი მინდა გაგიზიაროთ ჩემი აზრი რჩევების სახით. ნუ, გირჩევთ, რომ პირველი ანიმე ისეთი აიღოთ, რაც ნანახი გაქვთ და რაც გიყვართ.
საქმე დაკურებით დაიწყეთ და ეცადეთ, რომ ყველა დეტალს მიაქციოთ ყურადღება, მით უმეტეს მაშინ, როდესაც დამწყები ხართ. გახმოვანების დროს ეცადეთ, რომ ყველა პერსონაჟს თავისი ხმა მიაკუთვნოთ. ასევე კარგი იქნება თუ დაიცავთ ტაიმინგს, ანუ ორიგინალში როგორც ისმის საუბარი, ეცადეთ, რომ თქვენი გახმოვანებაც აი ამ საუბარს დააჯდეს. მაქსიმალურად ეცადეთ, რომ აი ზუსტად ჩაეტიოთ იმისთვის, რომ მოსასმენად იყოს სასიამოვნო. ახლა მე დავისაუბროთ ჩვენთვის გაუგებარი იუმორისა და სიტყვების თემაზე. ანიმეში ხშირად გვხვდება ხოლმე ხუმრობები, რომელიც ქართველებისთვის უბრალოდ გაუგებარი არის. და ეს ბუნებრივი არის. ანუ უბრალოდ თარგმანში გვხვდება ხოლმე ხანდახან ისეთ სიტყვა, რაც ჟარგონი არის, ან ქართული აზრით, რომ თარგმნოთ ზუსტად, აი ვერ მივიღებთ რა სწორ აზრს. ამ შემთხვევაში კარგი იქნება თუ სიტყვაზე ხუმრობა, რომელიც გაუგებარი არის ძალიან, ვეცადოთ რომ მაქსიმალურად გადმოვაქართულოთ, ან ნუ უკიდურეს შემთხვევაში ქართულად ვიხუმროთ. და რაც შეეხება სიტყვებს, ეს იაპონურშიც გვხვდება ჩვენთვის გაუგებარი სიტყვები და თარგმანშიც. თუ თქვენ აზრი გესმით და ხვდებით, რომ სიტყვაზე ეს სიტყვა შეიძლება იყოს რთული გასაგები მაყურებლისთვის, მოძებნეთ ანალოგები, მოძებნეთ ისეთი განმარტება ქართულად, რომ სიტყვაზე აიხსნებოდეს, ან შეცვალეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისეთ სიტყვით ნუ შეცვლით, რომ აზრი იკარგებოდეს. მაგრამ ხშირად დაობენ იმაზე, რომ ტექსტს ნუცვლით, იმიტომ რომ აზრი იკარგება და ზუსტად ამიტომ არის საჭირო, რომ გქონდეთ ეგანიმე ნანახი. იმ შემთხვევაში თუ სიტყვაზე ongoing ანიმეს ახმოვანებთ, აი მაშინ უმეტესად უფრო ფრთხილად უნდა იყოთ თარგმანში. კარგი იქნება თუ თავიდანვე გეკნებათ განზრახული კონკრეტულად გახმოვანების მიმდევრობა. აი მაგალითად მე მაქვს არჩეული კომედია და ეჩი. და ამ შემთხვევაში ცდილობ ხოლმე რომ ჩემი სიტყვებით გადმოგცეთ ხშირად ცული ტექსტს, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად თქვენამდე მოვიტანო. ბევრი ამაზე მედავება, რომ ორიგინალი ხუმრობა დაიკარგა, ორიგინალი სიტყვა დაიკარგა. კარგი. 100 მაყურებლიდან 200 მაყურებელმა შეიძლება გაიგოს, ან იცოდეს, მაგრამ სხვა დანარჩენს რა უქნათ? ესე გაურგებრად ვერ დავტოვებთ. ამიტომაც საჭირო არის, რომ წინას არ კონდეს ნანახი, რაღაც აზრი ვიცოდეთ და უფრო ადვილად და მიახლოებულად ჩავსვათ ხოლმე ნებისმიერი უცნაური სიტყვა. ახლა მითხრა რომ ცოტა პლაგიატიზმზე ვილაპარაკო. ანუ ხშირად ისახდება რომ ჩვენ აღფრთოვანებული ვრჩებით რომელიმე კონკრეტული გამხვანებლის ნამუშევრით და ვცდილობთ რომ ჩვენც რო გავაკეთოთ რაღაცა მაგისნაირი ელემენტები ჩავსვათ და ხან უბრალოდ საქმე იქამდე მიდის რომ აბსოლუტურად იმას ვაკოპირებთ. ამიტომაც ეს რომ თავიდანვე გამოვრიცხოთ, კარგი იქნება თუ უბრალოდ დაჯდებით და გაახმოვანებთ ისე როგორც აი თქვენ გინდათ, აი როგორ გითხათ ისეთ. რაც ხარ უბრალოდ ეგაჩვენე რა. არ არის საჭირო რომ ვიღაცას მიბაძო ვიღაცის ხმა და აკოპირო, გააკეთო რაღაც პაროდია და რაღა. აი არა, აბსოლუტურად არა. თავიდან გაგიჭირდებათ. შესაძლოა სულ სიტყვაზე თუ სოლოზე აპირებთ მუშაობას, ორი ხმით ახმოვანოთ, როგორც მე, ანუ ერთი იყო ბიჭი და მეორე გოგო. წრეპინა ხმით დავიწყე მე და დღეს იქამდე მივიყვანე საქმე, რომ უფრო მეტი გარჩევადობა მაინც ამაქვს გოგოს და ბიჭის ხმას შორის. და როდესაც ბევრს იმუშავებთ, ხო, უფრო ჩამოგიყალიბდებათ ეს თქვენი სტილი და ეს თქვენი ხმაც. და ამისთვის სავარჯიშოები რა არის? ერთადერთი სავარჯიშო არსებობს. უნდა დაჯდეთ და ახმოვანოთ. აი, განუწყვეტლივ რა, არ არის, ანუ სხვა ვერაფერი და ვერავინ ვერ დაგეხმარებათ, რომ თქვენ შექმნათ რამდენიმე ხმა, თქვენ შექმნათ თქვენი სტილი. უნდა ისდეთ და ახმოვანოთ. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. დაიმახსოვრეთ ეს. გინდა რომ გახდე გამხვანებელი და თან კარგი, დაჯექი, გაახმოვანე საყვარელი ანიმეები ისე როგორც გინდა რომ იყოს გახმოვანებული, აი გულით და მრავალი ანიმეს შემდეგ უკვე შენ შეძლებ რომ უფრო მრავალ ხმაში გააკეთო და თანაც შენ განვლილ გზას რო გადახედავ პირველ ანიმეს რო აიღებ და უკანასკნელ ანიმეს რო შეადარებ, მიხვდები რამდენად დიდი ნახტო მიგაქვს გაკეთებული. ნუ, რა თქმა უნდა, თუ მონდომებული ხარ და ასე შემდეგ. ახლა მინდა შევეხო მაყურებელსო, რამდენი ყოს გამოსალანძღი და რამდენს გვინდა რომ დიდი მადლობები უხატოთ. მოკლედ. პირველ ნამუშევარს როცა დადებთ, არ ელოდოთ რომ არიქა და აი დაიდო თქვენი ნამუშევარი და თქვენ ხართ მეფე და აი თქვენია ეს ყველაფერი. მაყურებელს ბოდიში თასულ ფეხებზე კიდია ხშირ შემთხვევაში ვინ არის გამხმოვანებელი, რა გამოცდილება აქვს და ასე შემდეგ.
მაყურებლისთვის მთავარი არის, რომ უბრალოდ მოისმინოს ქართულად, და თუ არ მოეწონება, ისე გემრიელად გამოგლანძღავ და გამოგკიცხავთ, რომ შეიძლება საქმის კეთების სურვილი დაკარგოთ. რა თქმა უნდა, ახლა არსებობენ გურმანი მაყურებლებიც, რომლებიც ცდილობენ, რომ მოძებნონ ხარისხიანი გახმოვანება. და ასეთი მაყურებლებისთვის მთავარია, რომ კარგად იყოს გახმოვანებული და შეიძლება ხშირ შემთხვევაში ტექსტი სულაც არეული იყოს. Ну, აი, მოკლედ ვერ ჩამოვთვლი ახლა ფიზიკურად რამდენი სახის მაყურებელი არსებობს რა, მაგრამ მოდი პირდაპირ გეტყვით, აი შენ დამწყები რო ხარ, აბსოლუტურად არავის რჩევა არ მოისმინო, არავისი კრიტიკა არ მოისმინო. საქმეს რა განწყობით და რა მიზნითაც დაიწყებ, ამ მიზანმა უნდა მიგაღწევინოს ზუსტადაც იქამდე, რომ შენ შექმნა შენი სტილი. აი, როგორც ფიქრობ, რომ ასე უნდა იყოს, ესე იგი ეს ასე უნდა იყოს და ვიღაცა რო გამოგიხტება და გეტყვის, რომ ასე ნუ იძახი და ესე გააკეთე ან ესე ნუ იძახი და ასე შემდეგ, აი არა, ეს აბსოლუტურად აგრევს, გადაგიყვანს შენი გზიდან და შეიძლება აბსოლუტურად იმდენად დისისულარი გაგაკეთებინოს, რომ მერე ინანო. პირადი გამოსვლებიდან ვისი ეს ყველაფერი და დამერწმუნეთ, რომ მაყურებელი ხშირად ძალიან დაუნდობელი არის. და ასეთი მაყურებლის გასაგონად მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა. ჩვენ ამ საქმეს საკონკურსოდ არ ვაკეთებთ. და თუ ვაკეთებთ, იმიტომ ვაკეთებთ, რომ ეს ანიმეები ქართულად მივაწოდოთ იმ ადამიანებს, ვინც არ იცის უცხო ენები. ასე რომ, ასეთი ადამიანების კრიტიკა, ასეთი მაყურებლების უარყოფითი კომენტარები ძალიან ძნელია სატანი არის. ხო. თითქმის 3 წელი ხდება, რაც მე გამხონებელი ვარ და ვიცი ეს რას ნიშნავს. ხოლო შენ დამწყებო, კიდევ ერთხელ გაითვალისწინე ჩემი რჩევა და ნუ როვის ნუ მოусმენ. გარდა შენი თავისა. მაგრამ თუ მაინც და მაინც რჩევა გინდათ, მოდით უბრალოდ ახლა მეგობარს თხოვეთ, რომ დაგიჯდეთ გვერდით ან ანახეთ და რაღაცა ელემენტარულზე ჩამოყალიბდეთ. ანუ ეცადეთ, რომ უბრალოდ მაინც თქვენ თავს დაუჯეროთ რა. აი, სხვანაირად არ გამოვას, სხვანაირად ვერ მიაღწევთ თქვენ სტილს და თქვენ მიაღწევთ იმას, რომ გახდეთ სასრული გამხონებელი. ამ მომენტისთვის მოდი დავასრულოთ რჩევები, ანუ ეს ძირითადი რჩევები იყო, რაც თქვენ წესით უნდა გაითვალისწინოთ იმისთვის, რომ გამხონებელი გახდეთ. და სულ ეს იყო ძვირფასო მეგობრებო. იმედი მაქვს, რომ თქვენს კითხვებს გავეცი პასუხები და თუ გადაწყვეტთ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რომ დაჯდეთ მაინც გაახმოვანოთ, გისურვებთ წარმატებას. და არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენს გულს ენდეთ. აი ასე. ახლა კი დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე, ასე რომ ვთქვათ, ნუ როგორც არის. აბა ჰემ.